გამოიწერათ კითუნს და დაიწყოს უსასრულო გართობა. ჩემ მიერ განთავსებული უახლესი ვიდეო ნახეთ. ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ხედავთ? გული, გული, ვარსკვლავი, გული, გული. Შენ ძალიან ბევრი გამომწერი ყავს. შეგიძლია გლიტერ ბენქსის ტრენდიც დააბრუნო. რა თქმა უნდა, მე ხომ GG ინფლუენსერი ვარ. ყველაზე პოპულარული ინტერნეტში. აუჩ. შესაძლოა ჩემი აზრი გამოთქვა გლიტერ ბენქთან დაკავშირებით. ან ექსკლუზიური ვარცხნილობა გავიკეთო. ნახვამდი ის GG-ს მეგობრებო. რა? როგორ ჩანს პოპულარობა თავში აუვარდა? გამარჯობა. ჩვენ ლამასთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ეს არის ჯიჯი. ჰო, ჩემი პოსტი ექსკლუზიურ გლიტერ ბენქსზე პოპულარულია. მესიჯი ჩემი მეგობრებისგან. მოგვიანებით ვუპასუხებ. ინფლუენსერობას ძალიან დიდი შრომა სჭირდება. ვაფ! დაძვირფასო გამომწერებო. უკვე გაიკეთეთ ვარცხნილობა. რამდენჯერ ვუყურე ამ გაკვეთილებს, მაგრამ ვერაფერი გავიგე. სულ ერთნაირი ვარცხნილობები მაქვს. ეს ჩემი კარიერის დასასრულია. მიძია. ერთად ხომ არ გვეცადა? არა. ეს უკვე პერსონალური გამოწვევაა. იქნებ რამე მოვიფიქროთ, რომ ბიძა ჩემმა თავდაჯერებულობა დაიბრუნოს. ლედი ჯიჯი მესიჯებზე არ გვპასუხავს და არც იოგას გაკვეთილზე მოვიდა. დილით კი მოედანზე დავინახე. მისი ფანებიც უკან მიყვებოდნენ და სურათებს უღებდნენ. გოგოება, ცოტა კონცენტრაცია და აი ლოტუსის პოზაც. ბოლო რამდენიმე წუთში მან ყველაფერზე გამოთქვა აზრი. მე მგონი დამღლელია. ლედი ჯიჯი აქ არის. ლედი ჯიჯი! შეუძლებელია იოგას ასე ვარჯიში. მოხედი? შენი ნახვა ძალიან გვინდოდა. მას შემდეგ რაც ჩვენს მესიჯებს არ უპასუხე, ვიფიქრეთ რომ შეიძლება საერთოდ არც მოსულიყავი. ხო ნილა? ჩემს ფანებს ვპასუხობდი და დაკავებული ვიყავი. რადგან მე მასწავლებელი ვარ, გაფრთხილებთ. არანაირი ტელეფონები. კარგი. ხო, მსად ვიყავი? ო, ლოტუსი. მიდით გოგოება. მხოლოდ ერთი მესიჯი. ის ვერ მიხვდება. ლედი ჯიჯი! კარგი ნილა, არი ნერვიულო. ვიცი, მაგრამ ასე არ უნდა იქცეოდეს იოგას დროს. რა მოხდება თუ ჩვენი მეგობრობა სამუდამოდ გაიბზარება? ნილა, ეს არასოდეს მოხდება. ჩვენ ხომ VIP Pets-ი ვართ. მე კარგი სტილისტი ვარ. არ ვარ. კარგი ვარ. არ ვარ. არ ვარ. დაივიწყე ამის შესახებ. გახსოვდეს, ვინ გამოიგონა საპირისპირო ტალღები? შენ. და ვის აქვს ყველაზე მაგარი თმის სალონი Clam City-ში? შენ. შენ და შენ. დიახ, მე შევძლებ ამას. არ გავჩერდები სრულ ყოფილებამდე. ბიძია, შემიძლია დაგეხმარო თუ გინდა. არა ძვირფასო, არ მჭირდება. აბა, შევუდგეთ საქმეს. წამოდი კი არა, ჩემთან ერთად წამოდი. კარგი. ცოტა ცუდად მოვიქეცი, მაგრამ ეს იმიტომ, რომ თქვენ ჩემი არ გესმით. არ მომწონს? არ მომწონს? ჩემი მეგობრების გარეშე უკვე მოსაწყენია. გული, შხაპი, ნაყინი, მეტი სმაილიკი თქვენ. მე მიყვარს იოგა მეგობრებთან ერთად. არადა რასაც ამბობს, ყველაფერში ვეთანხმები. და იოგას დროს როგორ გაუპრასდი? მენატრება. ლედი ჯიჯი! ცოტა აქაც და სულ ესა. ფაბიოს ექსტრემალური ვარცხნილობა. როდესაც მოტოციკლიდან გადმოხვალ, უხერხულობას არ იგრძნობ. აბა, სადოთ? მაპატიე ფაბიო, არ გეწყინოს და შენ ექსკლუზიურ ვარცხნილობას ექსკლუზიური არაფერიც არ აქვს. ბიძია? ბიძია, კარგად ხარ? მართალი ხარ კი არა, საშინელი ვარცხნილობაა. იცი რა ფაბია, იქნებ ექსკლუზიურ წვეულებას მართლაც 4 ხელი სჭირდება. დამეხმარები ფაბია? შენ მსოფლიოში საუკეთესო ბიძა ხარ.
ჩემი მეგობრები ძალიან მენატრება. საოცრად კარგები არიან. და ისინი თავიანთ საქმიანობას აგრძელებენ. ცოტა უხეშად მოვეკეცი მათ. თუ საყვარელ ადამიანებს სიხარული ვერ გავუზიარე, მაშინ ასეთ ინფლუენსერობას რა აზრი აქვს? მათ უნდა დაველაპარაკო. კარგი გოგოებო, თქვენთვის რაღაც ისხმა მინდა. ძალიან მწუხარ. ჩემს აქციელს არაფერი ამართლებს. ნილას იოგას გაკვეთილის დროს ცუდად მოვიქეცი. მეც მაპატიე, ლედი ჯიჯი. არც მე არ უნდა მელაპარაკა უხეშად. არა უშავს, მოგვენატრე. მე ყარხართ, ჩემო მეგობრებო. დია, შენც იმას ფიქრობ, რასაც მე? დია. იოგას ვარჯიში ძალიან მომენატრა. მე შენ მომენატრე ძალიან. ეს ავთენტური ექსკლუზიური წვეულება. აბა მის უნდა ექსკლუზიური ვარცხნილობა? ლედი ჯიჯი, დიახ, ლედი ჯიჯი, აუ, აუ. ჰო, ჩვენ საუკეთესო ოთხხელიანი ვარცხნილობა გვაქვს გლამ სიტიში. გვენ მუსიკა ჩართე. ოუ. აჰა. Exclusive event style. შესანიშნავია. უჰუ! თქვენს ტელეფონებს არ შეამოწმებთ? ნამდვილად არა. მე ჩემს მეგობრებთან ვარ და ამაზე მნიშვნელოვანი ახლა არაფერია. კარგი, როგორც ჩანს, შენმა ფანებმა რაღაც ისწავლეს. ტეილორ ჩვენ ნახვასურს, რა შეიძლება მალე? წავედი. მგვიძავს, მგვიძავს. იმის თქმა მინდა რომ მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვან ცეკვის კონკურსში მივიღებ მონაწილეობას. The Pets Dance World. არა. რა? ცეკვა არც ისე კარგად გამომდის. არც მე. მენა საერთოდ არ მაქვს. კი, მაგრამ Pets Dance World-ი ჩვეულებრივი კონკურსი არ არის. ის მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსია შინაური ცხოველებისთვის. იცი, რა არის? ჩვენ არ გვინდა მონაწილეობის მიღება. კონკურსები შენ ცოტა არიყოს კონკურენტუნარიანი. ცოტა შენ ყოველთვის გამარჯვება გინდა. ყოველთვის. ყოველთვის. მართალია? ხა, ეს კი ყოველს ძალიან გვანერვიულებს. ყოველთვის გამარჯვება არ მინდა. კარგი, ძირითადად კი მინდა, მაგრამ ახლა არა. უბრალოდ მინდა მონაწილეობა მივიღო. აუცილებელი არ არის პირველ ადგილზე გასვლა. გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. კარგი, კარგი, კარგი. გამარჯობა. ჩვენ ლამასთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ცუგების ცეკვის სამყარო. ჰეი, მომისმინე. იცი რა, თუ შენით მის დაფიქსირება გინდა ცვილი არგიშველის, გამოიქეცი იჩქარე, გაჩეჩილი არ დარჩე, კულულებით მისაშრობი და შუა დღის სანაპირო. მალე მოდი იჩქარე, თმა რომ კარგად დაგვარცხნო. შეიძლება გკითხო თუ რას აკეთებ? ცდილობ გავრეპო. გარეპვით ფაბიოს სალონი მეტი კლიენტის მოზიდვას შეძლებს. რეპი ძველმოდურია. სარეკლამო რგოლი აჯობებს მოდურის სიმღერით და სალონის სურათებით. რამდენიმე იდეა მაქვს. არავითარ შემთხვევაში, ჩემი სტილი შეუდარებელი, სკრიალა და მაინტრიგებელი აშკარად წარმატებულია. კი, და უიმედო. კარგი, ყველამ ჩვენი ვიდეო გავაკეთოთ და საუკეთესო გაიმარჯვებს. გოგოებო, შესანიშნავია. ბრავო! სწორი მიმართულებით მივდივართ. თუ ასე გავახრძელებ და აუცილებლად მოვიგებ. ასეც ვიცოდი. ტეილორ, შენ ხომ გითხარი რომ ჯილდო მთავარი არისო? კიდევ ეს მუსიკა არ მომწონს. თან უკვე ძალიან დაღლილებიც ვართ. კარგი, კარგი. მართალია, მნიშვნელოვანია რომ კარგი დრო გავატაროთ, მაგრამ ჩემი ხათით კიდევ ერთხელ თავიდან ვიცეკოთ. ისევ სიამოვნებს თქვენი ცეკვის ყურება. უბრალოდ პატარა ცვლილება.
ამჯერად ჯულიეტი და კვენი უფრო ყურადღებით, ნილა უფრო მონდომებით, ლედი ჯიჯი და ალექსია ნაბიჯებით ჩამორჩებიან. რა მნიშვნელობა აქვს? ცოტა-ცოტა. შესაძლოა მესამე ადგილას გავიდეთ ან მეორეზეც. არც ისე ცუდია. საშინელება. თავარია გავერთოთ, ცოტა უდენი ვარჯიში და ყველაფერი გამოგვივა. კარგი, ხუთ წუთიანი შესვენება. როგორ ჩიქნა? შესვენება დამთავრდა. რართული ვარჯიშებია? მართალია, მაგრამ ეს აუცილებელია. მართალია. ფაბიოს სალონი, დიდად გავლენიანი, მომავლის სალონი, მრავალფუნქციური სალონი. და საშრობი სივრცე, ვარცხნილობა და დაბანა, საუკეთესო თმის სპრეები და საღებავები. ფერები, ფერები, ნაირ-ნაირ ფერები, იეე! შენთან ერთად სერიოზულად რამის გაკეთება შეუძლებელია. შენზე იგივე ვფიქრობ. მე მჭირდება მიუკერძოვებელი ჟიური. კიარა, რომელი ჯობდა? მიდი, კიარა, თქვი რომელი უფრო მაგარია? თუ ჩვენ მეორე ადგილი გვსურს, მაშინ ტემბი გვჭირდება. ტეილორ, მომის მინე ტეილორ. რა მე მახდა? ამ მუსიკაზე კონცენტრაციას ვერ ვახდენ, დაც მოტივირებული ვარ. ფრთხილად, ფრთხილად. მიდით გოგოება, არ გაჩერდეთ, ესე კარგი დრო არ გვაქვს. ჰაპ ჰაპ ჰაპ. მიდით გოგოება, ისაკეთ არ იყურება, მიდით. კარგი, გონია რომ მოგვენატრა. როგორც იქნა გიპოვეთ, აქ რას აკეთებთ? ვარჯიშის დროა. წემოდით მეგობრებო, მე თქვენი მჯერა. ეს უკვე სახალისო არ არის. მოდი იქამდე დავიმალოთ, სანამ კონკურსის შესახებ არ დაავიწყდება. მართალი ხარ, შენ სახლში გვენ სტრაფად. საღამო მშვიდობის, ფაბიო და ფაბია წარმოგიდგენთ ახალ სალონს. მიდია, ძალიან მაგარია. დიახ, ზღაპრულია. როდესაც ერთად ვართ, სალონი უფრო დიდი ჩანს. დამხიარულიც. მე მგონი სალონის პოპულარიზაციას შევძლებთ. რას ფიქრობ, კიარა? დიახ. ძალიან მხიარული რბოლა იყო. სახალისოა. მეგობრებო, მე მეკონა ისინი მემომყვებოდნენ. როგორ ჩანს, მარტო ვარ. ვარჯიშისას რამე გადავაჭარბე? ხო, ასე. ჩემმა გამარჯვების სურვილმა ყველაფერი გააფუჭა. უნდა წავიდე და მათ დაველაპარაკო. ასე, აღარ შემიძლია. მოყვირი. მეგობრებო, აქ ხართ? თვალებს დავხუჭა და მის გაგებას შევძლებ. მეც მესმის. ყველას გესმის. ტეილორი აქ არის. ეს არის, ეს არის. მეგობრებო, აქ ხომ არ ხართ? როგორც ჩანს, სახლში არ ხართ. როგორც ჩანს, აქ არ არიან. აქ რომ იყვნენ, ბოდიშს მოვხდიდი. ვიცი, შეგაწუხეთ ჩემი გამარჯვებით და დამარცხებით. ისე ძალიან მინდოდა გამარჯვება, რომ დამავიწყდა კიდეც. მეგობრობა ყველაზე მნიშვნელოვანია. მე დავიცოდნენ, როგორ მიყვარს ისინი. იმედი მაქვს, მოგვიანებით ვნახავ. რა მოხდება, თუ არ მაპატიებენ? ასე ხომ მარტო ზული დავრჩები. ჩვენ უნდა გავიმარჯოთ კონკურსში. გამარჯვება ვთქვი? მონაწილეობას გულისხმობდი. ყველანი აქ ხართ? შენ ჩვენი საუკეთესო მეგობარი ხარ. და ერთადერთ ივისაც ჩვენი სჯერა და იმედი აქვს. მონაწილეობას მივიღებთ, რომ გავიმარჯვოთ. კარგ, მეორე ადგილს ვიმსახურებთ. ჩვენ ვართ VIP-ებს. ხოლოდ ერთი დეტალი გვაკლია. გამარჯობა, ფაბიო. ჩვენ შემკირდები. ახლავე ყველაფერს მოვაგვარებ. მზად ხარ, ფაბია? შენი დახმარება მჭირდება. რა თქმა უნდა. აჰა. ბესტაილ. შეხედე როგორ წეკვავენ. აჰა, როგორ მომწონს. შესანიშნავად ვიცეკვეთ. ალბათ წელს გავიმარჯებთ. ტეილორ. I love VIP pets. გამარჯობა, ძვირფასო გამომწერებო. ერთ-ერთი ყველაზე საერთაშორისო დღესასწაული გვიახლოვდება. ჰელოუინი. ო, დიახ. ღამე როდესაც სულები დედამიწაზე ბრუნდებიან და რა სჯობს ამ ღამის გატარებას ჩვენ სერტგულ ბიეფებთან, რაც ნიშნავს საუკეთესო მეგობრების სამუდამოდ.
რასასია მომნოა. ნახვამდის და ვუ. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებო, VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ჰელოუინი. არ შეგეშინდეთ? ვფიქრობ თუ ყველაფერს მალე მოვრჩები, მოლში წასვლას მოვასწრებ. მედი ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ ბნელი საცოდაობის ხეივანია. მონსტრები არ არსებობენ. ამას რაღაც ახსნა იქნება. რაღაც ახსნა. რა кошмария. ეს მონსტრები ძალიან საშიშები იყვნენ. ჩემი თმა ყალყზე დადგა. საბედნიეროდ ეს მხოლოდ სიზმარი იყო. ახლა ჩემს გამომწერებს მშვიდობიან დილას ვუსურვებ. რა? ეს საშინელი სიზმარი არ ყოფილა? ახლა ჩემს თმას რა უნდა ვუშველო? ჰელოუინი. ჩემი საყვარელი დღესასწაული. კონგრები, კანფეტები, საშიში ფილმები. ამ წელს მე მივიღე პრიზს საუკეთესო დეკორაციისთვის ცენტრალ პეტსში. ესენი ჩემს თმის სალონს შემაძრწუნებლად კარგად გააფორმებენ. მაგრამ დეკორაციისთვის რაღაც დეტალები მაინც აკლია. ეს გოგრა ძალიან ციფია. ძალიან მალე გაფუჭდება. იდეა მაქვს. გამარჯობა ჯულიეტ. შენ ირჩევა მჭირდება. ძალიან ბევრ გადამწიფებულ გოგრას რა უნდა ვუქნა? ჩემი მთელი წლისთვის. რა კარგი იდეაა, ჯულიეტ. სალონში გამომიარე და 1 კილო შენს მოგცემ. დიდი სიამოვნებით. კარგი მოგვიანებით, გნახავ. ნამდვილი მონსტრი რომ ყოფილიყო? ნამდვილი იყო. ჩემს თმას შეხედე? საყიდლებსი ახლა წადი. მონსტრები დღის განმავლობაში გარეთ არ გამოდიან. და თუ გამოდიან მაშინ? თუ გამოვლენ შენი მეგობრები? შენს გვერდით იქნებიან და დაკბენენ. გოგოებო, შესანიშნავად გამოიყურებით. ლედი ჯიჯი, ნახე რა ვიპოვე. ძალიან მაგარ ფორმაში იქნები. ძალიან ლამაზია. გმადლო, მაგრამ თქვენი კოსტუმები ჯობია. უბრალოდ ჩვენ ჯერ მაკიაჟი არ გაქვს. ამიტომ გონია ასე. წამოდით, მონსტრებს შემხედოთ. წამოდით გოგოებო. გოგოებო? ჰო, მოვდივართ. ახლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. და ჩემი გოგრები? შეხედე ბიძია, შენი გადამწიფებული გოგრებისგან ჯემი გავაკეთე. რას ამბობ? ესენი ხომ დეკორაციები იყო. რა საშინელება? იცი რომ მაღაზიაშიც კი გაუთავდათ გოგრები. აუ, ჩემი ცერატიკი. კარგი, გამოსავალი უნდა არსებობდეს. ამ გზით გამომყარეთ. ის ყუთის თავზე იყო. ის ყუთის თავზე იყო, ის იყო. კარგი, ლედი ჯიჯი. ისუნთქე. ამოისუნთქე. შეხედე, ეს ლედი ჯიჯია. წამოდი ვნახოთ. ო არა, ჩემმა გამომწერებმა ასე არ უნდა ნახონ. ჩვენ შენ გვიყვარს. შენი სტილი გვიყვარს. სად მიდის? არი ნერვიულო. იდეა მაქვს. არ გინდა მოხვიდე და ცოტა ჯემი გასინჯა? ჯემი? იმაგრამ ეს ჩემს თმას როგორ დაეხმარება? ო, მოიწადე. ბაბიო? ბაბიო? მას შემდეგ რაც მისი მოტანილი დეკორაციებით ჯემი გავაკეთე, ასეთი მოწყენილია. იდეა მაქვს. გოგრებზე რაც შემემთხვა საშინელება. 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 გამარჯობა, ფაბიო. უფ, ცუდი ვარცხნილობის დღე. კარგი, ეს საშინელება მოგვარებადია. ჰაუ? ახლა ის ჯადოსნური შეხება. Thank you.
shopping style. შესანიშნავი ვარცხნილობა. ჰელოვინი საყიდლებზე დასასწრად. Oh, ჰელოვინი და მე გოგრები საერთოდ აღარ მაქვს. კარგი, შენთვის სიურპრიზი მაქვს. გოგრის ერთხობილები გავაკეთეთ ჯემით ჰელოვინისთვის. Wow! დეკორაციებისგან განსხვავებით, ამ ერთხობილების ჭამა შეიძლება. ეს წარმატებას ნიშნავს. სანამ ფაბიო თმას მიკეთებ და ვიფიქრე, ჩვენ საყიდლებზე წავიდოდით და საიდუმლოს ამოხსნიდით. დიახ. ისე მამაცურად გამოიყურები ამ მაკიაჟით. მიყვარს თქვენთან ერთად საყიდლებზე სიარული. დათუ მონსტრი შეხვდება, მას აუცილებლად შევაშინებ. გამარჯობა, გამომწერებო. ისე ვაქვარ, ზადმარ საყიდლებზე დასასვლელად. დღეს მონსტრები ვეღარ შემაშინებენ. არ შემჭამო. უბრალოდ საყიდლებზე წასვლა მინდოდა. ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ გასაბერი ბუშტია, რომელიც მოლს აფორმებს. ხედავს გამომწერებო, მონსტრები არ არსებობენ. I love VIP pets. გამარჯობა გოგოებო, ჯულიეტას საჩუქარი თითქმის მზად არის. ახლა მე გაჩვენებთ. ვერაფერს ხედავთ, ალექსია. ხო, მაგარია. სახელწოდება: დაბადების დღის ღამე, გლემ სითიში. მაგწანთ? მიყვარს. მეც მაქვს ჯულიეტასთვის საჩუქარი. სიმღერა დავუწერე. მაგრამ ერთ ნაწილზე გავიჭედე. არიცით მანეკენთან რა სიტყვა ერითმება? მე ჯულიეტასთვის იოგას დამამშვიდებელი სესია მომამზადე. ორად ღება გთხოვთ. ერთ საათში დაბადების დღის წვეულებაა სანაპიროზე. მოსაწვევები დავაგზავნე და უკვე 40 თანხმობა გვაქვს. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრებო, VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინშებ ვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets. როგორც იქნა ტორტი მოვიდა. დაბადების დღის წვეულება. დაგუება. დაბადების დღეს გილოცავ მიურიელ. მურიელი? ვინ არის მურიელი? საკონდიტრო მარასტორი ტორტი გამომიგზავნა. ეს საშინელებაა. თუ კითხვის დროს თავს გააქნევ, სახელს თითქმის ვეღარ შეამჩნევ. აუ, მაგრამ თავო დაგეხვევა. მაგრამ მე დაბადების დღეს სხვისი ტორტით ვერ აღნიშნავ. ერთხელ შეხვდე ვიღაცას, მან დაბადების დღეს სხვისი ტორტით აღნიშნა და მეორე დღეს მისალონში შემთხვევით ქერა კულურები გაიკეთა. თანაც ვარცხნილობა სამი თვით დაიტოვა. წახნაგეთგენიათ, ეს დაბადების დღის არასწორი ტორტის წყევლა. შენი ტორტი საცხობში უნდა იყოს. ჩვენ შინაური ცხოველების შესასვლელით შევალთ და ყველა ტორტს შეუმჩნევლად შევამოწმებთ. წავედი. აგარია. ამას მარცხნივ გადავატრიალებ. შემდეგ მარჯვნივ მივაწვევით. ორი მოჭერაც და პროფესიონალს უნდა დავურეყოთ. ძვირფასო, ჩვენ არ ჭირდება. ისა, მე ვარ პროფესიონალი. ბიძია, მე უბრალოდ ვიფიქრე, რომ ახლა უბრალოდ ცადოთ. კი არა? თხოვ. მოდი, იქნებ ჯერ სხვა რამეზე გვეცადა. დებულია, კარგი იდეა. ეს პირსახოცი კი არა თმის გაშრობის შემდეგ ჯერ კიდევ ცოტა სველია. გამოვიდა. ის სამწამში აშრობს. ახლა ვინ არის გენიოსი? მე. ვინ იფიქრებდა, რომ ტორტს ასე მალე მოიტანდნენ? ჩვენ ვერ შევძლებთ ტორტის დროულად პოვნას. ნახვამდის ბრჭყვიალა თმავ. გამარჯობა საშინელო ქერა კულურებო. არც ისე რთული საქმეა. უბრალოდ ტორტი წვეულებამდე უნდა ვიპოვოთ. დრო ჯერ კიდევ გვაქვს. ნამდვილი კატასტროფა იქნება. არა, ჩვენ მას ვიპავით. რამდენი დაბადების დღე შეიძლება ერთსა და იმავე დროს და ადგილას გლემ სითიში აღინიშნებოდეს? მხოლოდ რამდენიმე? უბრალოდ უნდა გავიყოთ და ყველა ადგილი ჩამოვიაროთ. ჩვენ აუცილებლად ვიპავით. ნუ თუ VIP პეცი არ ვართ. ჩვენ ვართ! წამოდი და მოვიპავოთ ეს ტორტი.
30 დაბადების დღეზე მეტი მხოლოდ ერთ ქუჩაზე დავთვალე. დაბადების დღე მივულოცე ბურიელს, ლორიელს და ჯურიელს. Ну, მოიწყენ ჯულიეტ. Ჩვენ გამოსევალს აუცილებლად ვიპოვით. Ფიქრობ პრობლემის მოსაგვარებლად იდეა მაქვს. Ახლა ლოკაციას გამოგიგზავნი. მაგარია. აუ! გეგმა ასეთია. Თუ დაკარგულ ტორც ვერ ვიპოვით, ჩვენსაც გამოვასწორებთ. Вау! დიდებული გეგმა. Მე ყველაფერი მაქვს ტორტის გამოსასწორებლად. ეს უნდა შევაკეთო სანამ ვიდია დაბრუნდება. ფანტასტიკურია. ეს მოდის. ამ ტექნიკას ეწოდება წარმოუდგენელი რეცხვა. ვიდია. თმასველი გაქვს. ო! ეს ჩემი მოწყობილობით გამოსწორდება. მაგრამ ვიდია, ფიქრობ რომ რას ჯობს საკუთარ თავზე იმის ცდას, რაც თავად შექმენი. მცირე ფენი დიდი ქარბორბალა ფაბიოს თმის სალონისთვის. ასე რომ? დიდებულია, იმუშავა. რა თქმა უნდა იმუშავა. ახლა მცირე ელექტრონიკაზე და წყალსადენზე ვიმუშავებ. საუკეთესო ვარ, საუკეთესო. ძლიერს გადავრჩი. ტორტი გამოსწორებულია. საოცრად გამოიყურება. არა. წვეულება მალე დაიწყება და ჩვენ კრემით დასრულები ვერ წავალთ. იჩქარეთ. ჩვენ თმის სალონში წავიდეთ და ტორტი ყველაზე უკეთესმა კურიერმა მოიტანოს. მზადა. არის. VIP ფეცი არასდროს ნებდება. მოდი, ჯულიეტა. შედი. გოგონებო, ნამდვილად ვაფასებ თქვენს მცდელობას, მაგრამ შეუძლებელია ფაბიომ ყველა ჩვენგანი სტილზე იზრუნოს. ჩვენ არ გვინდა, ჯულიეტ. დღეს შენი დაბადების დღეა და მთელი ყურადღება შენსკენ იქნება მომართული. მაგრამ კი, კი, კი. ერთმანეთი ძალიან გვეყვარს და საუკეთესონი ვართ, მაგრამ დრო საერთოდ აღარ დაგვაქვს. ფაბიო, ჭირდები. ო, რა თქმა უნდა. რა კარგად გამოიყურება. ესეც ტორტი. ო არა. გზაში ყოფნამ ტორტი გააფუჭა. ტორჩი ხედეთ. და თქვენ სახეებს? მაგრამ ბატონო მიჩინი? ეს საშინელება. შენი დაბადების დღე ჩაშლილია. რა? მაგრამ ეს ჩემი საუკეთესო დაბადების დღეა. მე მთელი დღე ჩემს მეგობრებთან ერთად გავატარე. მოდი გოგონებო, დროა გავერთოთ. სხვათა შორის ჯულიეტ, მე შენთვის სურათი დავხატე და მე იოგას სრული კლასი აგიწყვე. მე კი სიმღერა დაგიწერე. კარგი გოგონებო, მაგრამ არანაირი ტარტები. I love VIP pets. დილამ შვიდებისა სამყარო. დღეს დიდებული დღეა. VIP Pets, დილამ შვიდობისა. მზად ხართ მუსიკის ფესტივალისთვის? ჩვენ ვისაკვებთ? ირიტიტი. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებო, VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. DJ Gwenny. ხედა, მე ყველა ბენდი მოვნიშნე, რომლის ნახვაც მინდა მუსიკის ფესტივალზე. აი ამით დავიწყებ, ძაღლების ფერმა. მე რაიმე უფრო ამაღელვებელი მირჩემნია. მოქილოს შესახებ გსმენიათ? მე რაიმე საცეკვაო სტილი მომეწონებოდა. დირიტიტივუფ. დიჯეი დენსი საუკეთესო და ტრენდულია. ჩვენ ძალიან მაგარ ბენდებს ნახავთ. მაგრამ ნახავთ, რომ ყველაზე ტრენდული ახალი ტრეფია. ხორა, როგორც არის, მე დიჯეი დენსის ნახვა მინდა. ფესტივალზე აპირებ წასვლას. ხალხ მრავალი ადგილები დიდად არ მეყვარს. მე მეყვარს ფესტივალები. ახალგაზრდა რომ ვიყავი, ანუ ამაზე უფრო ახალგაზრდა, ყველა ფესტივალს ვესწრებოდი. აუჩ! ისე ჟღერს თითქოს ძალიან დიდი ხნის წინ სადღაც შორს გალაქტიკაში. საუკეთესო არტისტების სტილისტი ვიყავი. საუკეთესო. Марфа? Оп.
Ratkmaunda, me dakhveulit mis pirveli shamkmneli qavi, sanam qela mombatsavda. Ratkmaunda, da tmis utots shen shekmeni ara? Sorrya, da akhla qela iqenebs. Romeli tsnabeli varsqavis stilze gezronia? Uamravis. Er dges suratebsats ki gachveneb. Magram me mains arpikrob rom Trap muzica trendulia, didat arts ki momtsans. Se ukete so isaris rom ertat mivdivart khomasia. Chven VIP petsi vart. Aranaeri drama. Wow! Wow! Da chveni ukanaskdeli show stvis DJ Dancy. Modi vitsekot. Didere tintinti. Vera pasheda. Zalia bevri khalkhia. Vera persara. Zalian bevr pekhs khedav. Me trap muzikis scenastan unda mimsuliqavi. Tu scenas ver daminakhavdi, vitsekovdi mains. Sadme saçmalat ratom ar mivdivart? Ara, modi kargi adgili davikavot shemdegi kontsertistvis. Moitsadet, bevri dro gvaqs daqebande. Me ki sakobi mcirdeba energiis gasadlierablat. Me ki chemi saçblis fotoebis internetit gaziareba minda. Chens gadaghebul suratebshi mkholot pekhebi chans. Chven ki mere veraprish tanakhva sheutslat. Isadats veraprish davinakhavt, tu zalian mshivrebi viknebits da guli tsagveva. Ari qvirot. Kven mem stresavt. Modi ghmadvis untkot. Ჩვენ შფოთვა გვეწება და ეს არაფერში დაგვეხმარება. აღარ შემიძლია. ძალიან მშიერი ვარ. კარგი გოგონებო, ახლა ხომ ჭამეთ და შადრევნიდან წყალიც დავლიეთ. შეგვიძლია კონცერტზე დავბრუნდეთ, არა? მირჩევნია შოპინგზე წავიდეთ. ამ ფაბიოსთან. ფაბიოსთან ხომ არ წავსულიყავით? ფაბიოსთან სხვა დროს წავალთ. დღეს განსაკუთრებული დღეა. დავიდოდი, მაგრამ ჩემი პატარა თათები დაიღალნენ. ცენტრალ პერჩი წასვლა მირჩემია. გასაგები. მოდი კინოში წავიდეთ. მე მას ვუთხარი, შენ საუკეთესო მომავალი გელის. წარმოდგენაც კი არ მქონდა ხალხი თუ ამდენს ილაპარაკებდა მასზე, თანაც წლობით. ესე იგი ის პირველი იყო ხვეული თმით? სულ პირველი. ჰო და შენი ყავი სტილი შემქმნელი. აჰა. მიყვარს. მეტი მომიყევი, მეტი მომიყევი. ვა! პანკების ვარცხნილობა გინახავს? ახლა იტყვის რომ თავად შექმნა. ო, მე ის შევქმენი. წლების წინ ლონდონში ვიყავი და რაღაც ხედავდი, უამრავი ხალხი იყო. ამ კონცერტმა ჩემი თმა ლომის ფაფას და ამსკავსა. ფაბიო, ჯერდები. მაშინ შემოდი. მაგრამ რატომ მოწყენილი სახე? ჩენი ფავორიტი დიჯეი ნახე? ის ჯერ არ ყოფილა. ბოლოს გამოდის. მაგრამ საშინელება იყო. ახლა განწყობაზე აღარ ვარ. რაღაც უნდა მომიმოქმედო, მაგრამ რა? აჰ, მივხვდი. მე შენ კონცერტისთვის გამოგაწყობ. ამას მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში ვაკეთებ. ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ლუქია, რომელიც შენს ოცნებებს რეალობად აქცევს. F&F 100% ბუნებრივი და საიდუმლო ფორმულა. მე მხოლოდ ერთს ვიტყვი, ამ ვარცხნილობის დამსახურებაა, რომ შენი ფავორიტი DJ კვლავ მუსიკითაა გატაცებული. აიმე, ვერ ვიწერეს მომორია. DJ Dance? დიახაც. ბიძია, ძალიან მიყვარხარ, მაგრამ ამის არავის ჯერა. მოდი უბრალოდ ვცადოთ. ფიქრობ ამჯერად, ეს სტილი საუკეთესოდ გამომივიდა. ვაუ, ძალიან მომეწონა ეს ფილმი. საოცარი იყო. ამას ხედავ? ჰო? მაგარია. დიდებულია, მომწონს მაგრად გამოიყურები. წავიდეთ გოგონებო, კონცერტზე დავბრუნდეთ. მაგრამ იქ ძალიან ბევრი ხალხია, ვერაფერს დავინახავთ. არი ნერვიულად. უბრალოდ მომყევით და ნახავთ. ის DJ Dance-ით გამოიყურება. მას იგივე თმის სტილი აქვს. ის ვარსკვლავია. შეხედეთ, ყველა ადგილს გითავისუფლებს. დიახ, პირველი რიგი ჩვენია. ვაუ! რატომ იგონებს ამ ამბებს? სად არის თმის გასასწორებელი? ო!
ყველაფერი რეალურია. შოკში ვარ. ჰო, ყველაფერი არა. სინამდვილეში DJ Dance-ი ჩემი სტილის გამო არ ყოფილა წარმატებული. რატომ არა? მანამ ამას თავად მიაღწია. DJ Dance-ს მხოლოდ თავდაჯერება ჭირდებოდა. ისევე როგორც გვენს. პირველი რიგი. ჩვენი შემძელი, ახალი დამოწყება. ჩვენ ვიაიპებს. არის ალექსია? ფლი მარკეტი 1 საათის წინ გაიხსნა. თუ დავაგვიანებთ, იმ მაგარ საყელოს ჩვენ რომ ნახეთ, ვეღარ მივუსწრებთ. გამარჯობა. სად გეჩქარებათ? ეს ფლი მარკეტი 1 ისეთი მაგარია. გარდა ამისა, მე მყავს მეგობარი, რომელიც უკეთესად მუშაობს. ეს წუწუნი ვისგან მესმის? მე არ მინდა წამოსვლა და მორჩა. ალექსია, თითქმის 9:30 საათია, გელოდებით. ასე ვერ მოიქცევი. ნუ აჭარბებ. ბოდიში, მე მაპატიეთ. და ახლა სილამაზე სალონში შედიხარ? ჩვენ ფლი მარკეტზე უნდა წავიდეთ. კი, მაგრამ რა დაემართა? გამარჯობა. ჩვენ ლამას თმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ბარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. მეც აღარ წუწუნით. ჩემი დრო ჯერ არ არის? დამშვიდდით. ყველას დრო მოვა. აქ ყოველდღურად უფრო დიდხანს მიწევს ლოდინი. და ამას რატომ ამბობ? თმის გაკეთებას ძალიან დიდხანს უნდებით. არ არის მართალი. ჩვენ ძალიან სწრაფები ვართ. კარგი, მე მგონია რომ დიდი დრო გჭირდებათ. მოვიწყინე. მე მაპატიე ალექსია, მაგრამ მაიძულებ, ჩემი სუპერ ლოსიონი გამოვიყენო. არა წუწუნს. თმაზე რა დამასხი? საშინელი სუნი აქვს. ეს რა იყო? ლოსიონი. ამ წუთიდან ყოველთვის როგორც კი დაიწუწუნებ, საყვირის ხმას გაიგებ. ამის გაკეთება არ შეგიძლია. ალექსია, გაჩერდი. იცი რა? არ წუწუნებ, მე მიმდივარ. ასეთ რამეს მე ვერ ავიტან. ყველაზე მაგარი საყელოა. კი, მაგრამ მხოლოდ ერთი წყიდვა შეგვიძლია. შეგვიძლია ერთმანეთს ვათხოვოთ, არა? კი, მართალია. სახელების რიგითობა უნდა ჩამოვწეროთ. ვინმე ხომ უნდა ჰქონდეს პირველად? არ მაინტერესებს ბოლო ვარ თუ არა. კარგი, მოდი ვნახოთ. გვენი აიღებს საყელოს და ჩვენ სახელებს ჩამოვწერთ. აუ, სად არის? არა უშავს გოგოებო. ხვალ, აუცილებლად მოიტანს. იჰო! გამარჯობა გოგოებო. მზად ხართ რიგითობა გავარკვიოთ? დღეს ვინ მიიღებს საყელოს? ერთი წუთით? მე, საყელო შესახებ საუბარი მინდოდა. ვფიქრობ, მე ის უნდა შევინარჩუნო. რა? ის მე უფრო მჭირდება. ჩემი კონცერტებისთვის. ჩემს ჩაცმულობას მოუხდება. თქვენთვისაც ვიპოვით რამეს. ეს უსამართლობა. საყელო ყველასთვის იყო. უსაბეზრებელია. საერთოდ არ მინდა. აჰ, ჯულიეტ, შენც? გვენ გთხოვ მომეცი საყელო. და მოგცემ, როდესაც შენი ჯერი იქნება. და თუ კიდევ გავიგებ წუწუნს, სუპერ საიდუმლო ლოსიონი და საყვირი ყველასთვის. არა. ო, არა, საყვირი არა. იმედი მაქვს, კარგი ღამე გქონდათ. არც ისე. ფლი მარკეტზე წავედით და მხოლოდ ერთი საყელო იყო დარჩენილი. ეს ისეთი დრამა. იცი, მეც რთული პერიოდი მქონდა. რამდენჯერაც დავიწუწუნებ? საშინელი საყვირის ხმა ისმის. თო, დამეხმარე. ეს საშინელება. გოგოებო, ვიცი როგორ უნდა მოვაგვაროთ ალექსიას პრობლემა. სანაპიროზე წავიდეთ. იქ გეტყვით ყველაფერს. გოგოებო? ფაბია. ფაბიო. როგორც ჩანს, აქ არავინ არ არის. უი, საყელო. მაგარია. გოგოებო, თქვენი ყურადღება მჭირდება. მოდი, ალექსია, წუწუნს გადავაჩვიოთ. რა თქმა უნდა, ბევრი გაყოფილი ბოლო მაქვს ამდენი სტრესისგან. მაშასე, ალექსია უფრო პოზიტიური უნდა იყოს. უნდა გავახსენოთ, რაც მოსწონს. ასე შეძლებს წუწუნი შეწყვიტოს. მოდი მოვიფიქროთ. ნახოთ, სალონში რიგში დგომისას წუწუნის ნაცვლად უნდა იფიქროს იმ შვენიერ შედეგზე, რასაც მიიღებს. არა? ძალიან კარგი იდეა. ესეა. მაგრამ სხვა ideებიც უნდა გქონდეს. ალექსიას დავურიოთ.
გაბარჯობა ალექსია, შენ რაც მოგწონს იმის სურათებს გიგზავნი, ასე რომ წუწუნის მაგივრად შეგიძლია დაათვალიერო. მესიჯი, ნახატები, პერადი ფანქრები, მომწონს. რა საყვარელია, საყვირის ხმა აღარ ისმის. მადლობა გოგოებო. კარგი, ალექსიას პრობლემა გადაჭრილია. აბა დღეს ვისი ასაყელო? რა იყო? საყელო, ის დაიკარგა. ვიღაცამ წაიღო. საიდუმლო შესასვლელი გამოიყენეს. მხოლოდ ერთი ეჭმიტანილია. ალექსია მაიღო საყელო? მას შემდეგ რაც დავეხმარეთ? რა? რა? რაო? არაფერი, არაფერი. მესმის, ასე ძალიან როგორ შეიცვალა? ვერ ხვდები რა სჭირს ალექსიას. ეს რა არის? გამარჯობა გოგოებო, იმედია მოგწონთ საყელოები. გახსოვთ რაც გითხარით, მეგობარი მყავს რომელიც ფლი მარკეტზე მუშაობს თქო. მას ვაჩვენე ეს საყელო და ყველას დაგვიმზადა ჩვენ საყვარელ ფერებში. საუკეთესო მეგობრებისთვის. და თუ არ გეწყინებათ, კიდევ რაღაც უნდა გავაკეთო. ვოფ, ვოფ, ვოფ. ლოსიონი მოშორებულია. შემიძლია გენდო? ხომ აღარი წუწუნებ, ა? ჰო, ნამდვილად. წუწუნი სულაც არ არის კარგი. და მხოლოდ ერთი საყელოს ქონაც არ არის კარგი. არა, საყვირი. და დარწმუნებული ხარ, რომ არავინ წუწუნებს? რა თქმა უნდა, არავინ წუწუნებს. უბრალოდ გაგეხუმრე.